29 დეკემბერს სოციალურად დაუცველი ბავშვებისთვის თელავის კულტურის ცენტრმა საახალწლო სანახაობა გამართა ვახვახშვილების კოშკში ბავშვებს თოვლის პაპამ ფიფქიამ და ზღაპრების სხვა გმირებმა უმასპინძლეს ბავშვებმა თოვლის პაპას ლექსები წაუკითხეს და საახალწლო საჩუქრებით მიიღეს. როგორც ღონისძიებაზე მოწვეული სტუმრები აღნიშნავდნენ, წარმოდგენა აქტიური და მხიარული იყო. სოციალურად დაუცველ ბავშვებთან ერთად ღონისძიებას თელავის მერი პლატონ კალმახელიძეც დაესწრო. Ერალიში თვითონ თელავისაც პატარას მიულოცავდა ამდენ შობახალზეც და მეორეში დღემდე დღე არის ის დანაპირები ჩემი რომელიც დაუფრიდი პატარა ბავშვებს ჩემს თელაველებს და აუსრულე დღეს და ხვალ გამართება წარმოდგენები სოციალურად დაუცველ ბავშვებისათვის თოვლის ამოვლენა შეუძლიათ ნახონ თუ საცხოვრონ თოვლის პაპა ესაუბრონ თოვლის პაპას მიიღონ მისგან საჩუქრები და ასე შემდეგ მე ვფიქრობ თითოეული ბავშვის ღიმილი და სიხარული არის და უნდა იყოს ჩვენთვის ყველაზე მნიშვნელოვანი. დღევანდელი საღამო ძალიან განსაკუთრებული და გამორჩეულია ყველა სოციალურ დაუცველ ბავშვისათვის. რადგანაც თელავის მერია მოდესაც ჩქარი გაუკეთა თელავის სოციალურ დაუცველ ბავშვებს. ბავშვები ერთობიან, ბავშვები მღერიან, ბავშვები ცეკვავენ, ბავშვები თავის ბაბუასთან ერთობიან. ბევრი კავერტია, ვითამაშე და ვიმღერე.